Tegetam, gradobis, pirveli angarishi tsaradgina da amgvarad ert-ert-i kompaniya gaxda regionis avtomobilo industriashi, romelmats jer saertashorso standartebis shesabamisi korporatsiuli socialuri pasuxsmgebobis strategia sheimushava da shemdeg uko shesabamisi angarishi tsarmoadgina. Saertashorso standartebtan shesabamisobit momzadebuli vrtseli dokumenti zainteresebuli mkhareebistvis sajaroa. Ra proektebs aertianebs Tegetas gradobis pirveli angarishi nakhet chven siujetshi. მომხმარებელზე და გარემოზე ზრუნვა, ხარისხი, სწრაფვა, ინოვაციებისკენ და უბრალოდ პასუხისმგებლიანი ბიზნეს საქმიანობა. Ასეთი დახასიათება ყველაფერს ამბობს კომპანიაზე, თუმცა გაკეთებული საქმეები კიდევ უფრო მეტს. Tegetam საავტომობილო ინდუსტრიაში პირველად კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ანგარიში წარადგინა. ეს ანგარიში აერთიანებს ინფორმაციას Tegetas ღირებულებების, შემუშავებული პოლიტიკისა თუ განხორციელებული პროექტების შესახებ. Ამასთან აჯამებს კომპანიის საქმიანობას და სრულად პასუხობს გაეროს მდგრადი განვითარების მიზნებს. ხუთი მიმართულებით მუშაობს Tegeta. პირველია ეკოლოგიაზე ზრუნვა, მეორე მომხმარებელზე ზრუნვა, მესამე თანამშრომელთა გაძლიერებაზე ზრუნვა, ასევე უსაფრთხოება და ჩვენს მოქალაქეებზე ზრუნვა. Განსაკუთრებით იმ ადამიანებზე, ვისაც დახმარება სჭირდებათ. Მიმაჩნია, რომ Tegetam ამ თავისი ნაბიჯით კიდევ ერთხელ დაადასტურა მისი სოციალური პასუხისმგებლობა, რომელიც არა მარტო საქართველოსთვის, არამედ რეგიონისთვისაც კი განსაკუთრებული მოვლენაა ავტოინდუსტრიაში. სხვა დიად მიზნებთან ერთად Tegeta სწორედ იმისკენ ისწრაფვის, რომ კიდევ უფრო გაუმჯობესდეს სამუშაო პირობები თანაგუნდელებისთვის. განსაკუთრებულ ადგილს იკავებს ზრუნვა მომხმარებელსა და გარემოზე. დასაკეთებს ამისთვის Tegeta. Ეს ყველაფერი მდგრადობის ანგარიში ჩანს, რომელიც ხუთ ძირითად მიმართულებას აერთიანებს: თანამშრომელთა კეთილდღეობა, მომხმარებელთა მიმართ პასუხისმგებლობა, გარემოს დაცვა, უსაფრთხოება და საზოგადოების მხარდაჭერა. მოხარულები ვართ, რომ მოგვეცა შესაძლებლობა ჩვენი პარტნიორებისა და დაინტერესებული მხარეებისთვის Tegetas მდგრადი განვითარების ანგარიში წარგვედგინა. როგორც იცით, Tegeta იყო ერთადერთი კომპანია საქართველოში, ვინც საერთაშორისო სტანდარტებზე მორგებული CSR სტრატეგია შეიმუშავა და ახლა უკვე პირველები ვართ ავტოინდუსტრიაში, ვინც CSR ანგარიში გამოაქვეყნა. ამ ანგარიშით ნაცვლად გამოჩნდა პროგრესი, რომელსაც Tegetam 2023 წელს მდგრადი განვითარების მიმართულებით მიაღწია და გამოჩნდა ის, რომ ზოგადად CSR-ი Tegetas საქმიანობის განუყოფელი ნაწილია. ჩვენ გვჯერა, რომ ამ ანგარიშზე დაფუძნებით ჩვენ კიდევ უფრო მეტ ნაბიჯს გადავდგათ მდგრადი განვითარების გზაზე და ეს კიდევ უფრო მეტი სანდოობის მაჩვენებელი იქნება ჩვენთვის. Tegeta Holdingis 2023 წლის მდგრადობის ანგარიში გარემოზე ზრუნვის კომპლექსურ მიდგომას წარმოაჩენს. იქნება ეს მწვანე ემისიის ფარგლებში აღებული ვალდებულებები, ეკომეგობრული საავტომობილო სეგმენტის განვითარება, განახლებადი ენერგიის გამომუშავება მზის პანელების საშუალებით თუ საავტომობილო ნარჩენების ეფექტური მართვა. გარდა ამისა, Tegeta როგორც ერთ-ერთი უმსხვილესი დამსაქმებელი პასუხისმგებლობას იღებს თანამშრომლებს შეუქმნას ღირსეული, თანასწორი, უსაფრთხო სამუშაო პირობები. და მისცეს მათ განვითარების შესაძლებლობა. მოტივირებულ გუნდთან ერთად კი, რა თქმა უნდა, მომხმარებელს მაღალი ხარისხის ინდივიდუალურ მიდგომებზე დაფუძნებული თანამედროვე კონცეფციის სერვისი შესთავაზოს. Tegetam იდენტობის ნაწილად აქცია ზრუნვა საზოგადოებაზე. მარკეტინგული კამპანიებით თუ CSR აქტივობებით მოწყვეტი ჯგუფების გაძლიერება პრიორიტეტად დაისახა და ზრუნვის პლატფორმა Tegeta Care-ის საშუალებით ამ პროცესში ჩართვის შესაძლებლობა ნებისმიერ მსურველს მისცა. Tegetაში მიგვაჩნია, რომ ამ ჭირვალობად ანგარიშვალდებულება კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის არსებითი ნაწილია. გვიხარია, რომ უკვე გვაქვს ასეთი დოკუმენტი, რომელიც გლობალური ანგარიშგების სტანდარტების გამოყენებით მომამზადეთ. ეს იყო საკმაოდ რთული და მასშტაბური პროცესი, თუმცა ამავდროულად ძალიან საინტერესო. ის მოიცავდა მონაცემების შეგროვებას, მათ ანალიზს და ერთიან დოკუმენტში თავმოყრას. ეს არის კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი, კიდევ უფრო ფართო ჭრილში დავინახოთ და გავზომოთ ჰოლდინგის ზეგავლენები გარემოს დაცვის მიმართულებით, მომხმარებლების, თანამშრომლების და საზოგადოებაზე ზრუნვის მიმართულებით. საბოლოო პროცესი კი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის პროცესების მუდმივი გაუმჯობესება და ქვეყნის მდგრად განვითარებაში ჩვენი წელი პასუხისმგებლობის შეტანა. Tegetas კორპორაციული სოციალური მდგრადობის ანგარიში იმ პრიორიტეტებზე დაყრდნობით მომზადდა, რომლებიც კომპანიის CSR სტრატეგიაშია გაწერილი და რომელიც Tegetam 2022 წელს შეიმუშავა. სამოქმედო გეგმა კი 2030 წლამდეა გათვლილი. თავად ანგარიში კი საკონსულტაციო კომპანია CSR
CSR agencies and Tanab Shomlobi Chemushavda. Marcham de Gategeta Strategia Taiz Erazan, Mishmelo and Oromuko, Angarish Gabagai, Katabina, Sikoir Quarry, Angarish Chabare Basazoga, Swiss and Strategia, the Tatnovich, Shuragawak, and Company Shi. Chesama Missat Masham de Gratawit, Angarish, Charchos and Mushalva, Aviret Gira standard is Sopio Shelter to follow the Kamuk and about this standard. Romis Mikhailas, Company Bakater and Angarish Gabas, Real Rotesaris. Gamchirualo bis instrumente da imis tkma rom ari zalyan patsrugabeli kompaniya sari pirveli kompaniya sakartveloshi auto industriashi romamats is gavsi tipis angarishi datsera holdingshi pikroben rom dgradobis pirveli angarishi ertgvari satsqisi tsertili ikneba samomavlo shepasebisa da shedarebistvis biznes protsesebis gasaumjobeseblat tavat gamchirualobis dokumenti ki tegetas webgverdzia gantavsebuli da nebismieri da interesebuli piristvis khelmisatsdomia